გამარჯობა, მეგობრებო, მოდი დავიწყოთ. Bracket Fights-ი საკმაოდ კარგი მოცემულობა შეხვდა Fincher-ი, Tarantino-სა და Nolan-ის წინააღმდეგ. მე მგონი მთლიანი კატალოგია, მაგრამ სამი ნამდვილად გამორჩეული რეჟისორი თანამედროვეობის. Და მოდი ზედმეტი საუბრის გარეშე დავიწყოთ. Pulp Fiction-ი თუ Interstellar-ი? Ну, ორივე ძალიან მაგარია, მაგრამ ვიტყოდი, რომ ზოგადად კინოს ინდუსტრიაზე იმხელა იმპაქტი და ზოგადად ზეგავლენა ჰქონდა Pulp Fiction-ს. Ну, დაუფასებელია. Თან ეხლაც რომ შეხედო თუ ეკრანზე უყურებთ, ჩამონათვალე ზოგადად ისეთი მსახიობები თამაშობენ, ჯონ ტრავოლტას ხელახალი კარიერა მიცა ტარანტინომ და ეს იყო ის ფილმი, რომელმაც Reservoir Dogs-ის შემდგომ რომელმაც სახელი მოუხოჭა ტარანტინოს და ფილმის სტრუქტურულად გადაღების წესიც კი შეცვალა. იდეს არის ძალიან მაგარი science fiction-ია, ცალკე ვიდეოზე ვისაუბრებ, როცა თირისებს განხილვა მქონდა, Bracket Fights-ს შეხვედრია მე მგონი და გამოვარჩევდი, მაგრამ Nolan ძალიან მიყვარს, ჩემი ფავორიტი დირექტორია, ვინც ისით უკეთესი, ბევრად უკეთესი ფილმები აქვს და კონცეფტებიც. ესეც კარგია, უბრალოდ Pulp Fiction-ი, აი, დაუფასებელია. ხშირად საუბრობენ, მაგრამ არასაკმარის. 94 წელს უბრალოდ ბევრი მაგარი ფილმი გამოვიდა. Pulp Fiction-ი, მარტივი. Dark Knight Rises თუ Inception? Dark Knight Rises მომწონს. როგორც თქვი, Frank Miller-ის კომიქსი არის loosely, აი, ძალიან ცოტათი და აი, დაფუძნებული და თითქოს მიუყვება. ბევრს ესხო, აი, Jeff Loeb-ის კომიქსებს საუბრობდი რა, იქედანაც ბევრს ისწავლოს Nolan-ი, მაგრამ ბომბი კომიქსი არა. ბომბი კომიქსი არა, მაგრამ კარგი დასასრულია ტრილოგიის, შესანიშნავ Nolan-ის ტრილოგიის. ბომბი კომიქსი ფილმი არა, Inception-ი. როგორც ის და ანიმე ინფლუენსით არის, მაგრამ იდეა იმდენად ორიგინალური და კარგია. და შესანიშნავ, ჩემი აზრით ორი აზრი არსებობს, რომ Nolan-ის საუკეთესო ფილმი Inception-ი. როგორც მსახიობი ასრულებს, ისე პრაქტიკული ეფექტებით, როგორც ის პრაქტიკული ეფექტები ძალიან უყვარს Nolan-ს და ეს ფილმიც პრაქტიკული ეფექტებით რო ესე კარგად გამოიყურება, მსახიობებიც ესე მაგრები არიან, იდეა ძალიან მაგარია. Jonathan Nolan-ი კარგად წერს, Fallout-ამდე ძალიან მაგარ ფილმებს წერდა და რავი, აი ორი ბევრი არ უნდა რა, უფრო ახლოს რო იქნება ფილმი, უფრო მეც იქვისაუბრებ. Batman Begins-ი თუ Dunkirk-ი? როგორც კომიქსების მოყვარული და რეალური ისტორიის მოყვარული, ვიტყოდი, რომ რეალურ წყაროსთან არც ერთი არ არის ახლოს. ორივე ბევრად არის შეცვლილი, მაგრამ ფიქრობ Batman Begins-ი თუ Dunkirk-ი? Batman Begins-ი ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ Nolan-ის ფილმებში ყველაზე მეტად გამოირჩევა თავისი კომიქს სიახლოვით. და როგორც აი დოდავა, აი რო დავანებო კომიქსებს თავი, მე მიყვარს და იმიტომ უღმადები ხოლმე. დოდავანებო, თავი ძალიან მაგარი მსახიობებიც არიან. და კონცეფტი გადაღებაც კარგია ზოგადად, ისტორია ძალიან მაგარია, რეალისტურად რო გადმოიღებ მართლაც. ტიპს რატოაცია ბეტმენის ფორმა. მე მგონი იმსახურებ A+. Dunkirk-იც კარგი ისტორია, კარგი ფილმია ვიზუალურადაც. უბრალოდ Nolan-ისგან ალბათ გათამამებულები ვართ, ფუფუნებაში ვართ. და უკეთეს რაღაცებს მოველით და რეალური ისტორიაც როიც ცოტა სხვანაირად დაფასებ, მეთქი ისე უბრალოდ უკეთესი ფილმია, ეხლა ჩავთავდი. შევ მიკერძოებულიცა, მაგრამ ყოველთვის ჩემი აზრი მიკერძოებულია, როგორც ვიცით. Seven-ი თუ Dark Knight-ი? ო, კარგი შედარება. Ну Seven-ი ძალიან მაგარი ფილმია და Dark Knight-ის შესანიშნავი ფილმი. აბი, ძართული შედარება აქედან რო გვიწევს, ცოტა შორსო იყოს ეს შედარება, შემდგომ კარგი იქნებოდა, მაგრამ თავიდანვე გვიწევს, რომ გამოხშიროთ, ესე იგი კარგი, მოდი დავძაბავ გონებას. შესრულება ორივე ფილმში ძალიან მაგარია, მსახიობები ძალიან მაგარი, კასტიც შესანიშნავი, იდეაც კარგი, ორივე დეტექტივის სტილს მიუყვება თითქოს, Fincher-ის წააქავს Nolan-ს ამ ორ ფილმში მაინც. ვიტყოდი, რომ მოდი Dark Knight-ი თუ Seven. Ну Dark Knight-ს თავისი პატივისცემა აქვს, ხშირად ვისაუბრე. არხსეც ბევრჯერ, აი კომიქსა ფილმში ცაკე, აი არ არის კომიქს ფილმი, როგორ მინდა რომ განვიხილო, მაგრამ პირველი ოსკაროსანი კომიქს ფილმი ხო, ლეჯენდა როგორც ისეთ მოიგო და საოცარი შესრულებით. და არა მხოლოდ ეგ ხომ ჩრდილავს რამოდენ კარგი ფილმია, რამოდენ კარგი სცენარია. მაგრამ ვიტყოდი რომ მესამე აქტი Seven-ის ჯობს. ცაკე საუბრობ ხოლმე Dark Knight-ზე ხშირად და Seven-ზე ამჯერად არ მისაუბრია, გამოირჩევა თავისი ფილოსოფიური ჩაღმავებებით და საინტერესო ზოგადად. დანაშაულის მიმართ კევის ფეისის შესანიშნავი შესრულება აქვს. მოდი უბრალოდ დავაფასებ Seven-ს. ორივე ფილმი ძალიან მაგარია. Memento თუ Death Proof? Ну Memento. იმიტომ რომ როცა საუბრობდი Nolan-ზე და აი Pulp Fiction-ზე ვთქვი, რომ ეს იყო რაღაც განაცხადი დიდი Tarantino-სავი, აი Tarantino-ს. ხო, ჩემთვის Memento იყო Nolan-ის დიდი განაცხადი, შესანიშნავი კონცეფტი და
დიდი ინფლუენსი და დიდი ზეგავლენა ეტყობა ტარანტინოს Pulp Fiction და ვისაც ფილმები გაინტერესებს და უყურებთ ხოლმე მიხვდებით რა აი კინემატოგრაფიულად რა კუთხით ვამბობ ხო აი სტრუქტურულად და აი სითამამე მისცა უფრო Pulp Fiction-მა ფილმეიქერებს და ტარანტინო რამდენად დიდი ფანია ზოგადად ფილმის და რეჟისორების ისტორიის ზოგადად როგორ ეცნობა აი სტუდენტი რო ხარ რაღაც ხელოვნების გეტყობა კიდეც და ეტყობა კიდე შენ ფილმებს მოპარვა სულებით არის ეგ არის უბრალოდ ზეგავლენა სხვადასხვა დიადი რეჟისორების და დიადი ფილმების ხო და მემენტოს ესეთი არის შევცდით რომ მემენტო უფრო full blown რაღაც ბოლომდე გააწელილი იდეა რომელიც მანამდეც იდგა ფილმებში და საკმაოდ საინტერესოა კარგი ჩახლართული ფილმი მიგირჩევთ ყოველას რომ უყუროთ following it to hateful eight following კარგი ფილმია მართლაც მაგრამ hateful ну არც ერთი ძალიან გამოვარჩევდი თქო ვერ ვიტყვი ვერც ერთ მაგრამ hateful eight ალბათ უფრო დიდი კასი და საინტერესო მსახიობი ყავს ამიტომ რაღაც უფრო დიდი დადგმასავით hateful eight ფიქრობ ხვდები რასაც თვლიდა ტარანტინო მაგრამ ბონდისტი არ გამოვიდა როგორც თავიდან ამბობდა როგორც უნდა გაიკეთებინა hateful eight ზოდიაკი ნამდვილად ზოდიაკი საკმაოდ საინტერესოა ყოველს გირჩევდით ტენეტი. აი ტენეტი დაუფასებელია და ბევრი კრიტიკა თითქოს ყველა კვანტუმ ფიზიკას სწავლობდეს ისე საუბრობს. სრულებით არ არის ეს ძალიან ჩახრავება ხოლმე და ყველაფრის რეალურად ახსნა საჭირო და ტენეტი უფრო კარგად იხსნება ვიდრე ინტასტარი მე მგონი. ჩემი აზრით მაინც. მე როგორც ვთქვი ახსნა და როგორც შევუყვები და რა ინფორმაციაც ჩემს ხელთ არის. ძალიან უყვარს ტენეტი, კარგი შესრულებაცა, საინტერესო კონცეპტი, მაგრამ Reservoir Dogs-ი შესრულებაზე საუბარიც არ გვაქვს და როგორც ფილმიც Reservoir Dogs-ი უბრალოდ გამორჩეული. გამორჩეული, უბრალოდ გამორჩეულთა შორის გამორჩეული, არამხოლოდ. კარგი შედარება. რეალურად კარგი შედარება. აი ძალიან გამიჭირდება აქ, არ ვიცი რა, Inception-ი და Pulp Fiction მეორე რაუნდში, ხო? აი თუ ცოტა სწრაფად გქო თუ არ გავაკეთე, ძალიან გაიწევა Pulp Fiction ძალიან მაგარია. Inception-ი ძალიან მაგარია, ორივე ძალიან მიყვარს. ჩემ ფავორიტი ფილმი არის Nolan-ის Inception-ი. ჩემ ფავორიტი ფილმი ტარანტინოს Pulp Fiction-ი, არ ტარანტინოს საუკეთესო ფილმი ვაღიარ Pulp Fiction-ი, შეიძლება ის ფავორიტი სხვა იყოს. და შეიძლება მოვიდეს კიდე, სამეთუ წინას არ დავასახელ, მოდი Inception-ი. ვერ ვიტყოდი რომ აი Pulp Fiction-ი ჰქონდა თავისი გარვინო 20 წელი ზეგავლენის ქვეშ იყო ფაქტობრივად ძალიან კინოინდუსტრია, ხო? და დღესდღეობითაც. Inception-ი აი Nolan-ის ზეგავლენა დღეს უკვე ძალზე დიდია, ყველაზე დიდი ალბათ თანამედროვე რეჟისორებში. და Inception-ის ზეგავლენა კიდე წინდაწინ მიდის და თანამედროვე ფილმებს უფრო ეტყობათ. Batman Begins-ი პოპ კულტურაში და მეინსტრიმში როგორ შემოვიდა, Batman Begins და Seven არ არის ეს ახლოს. Memento თუ Hateful Eight. Memento უკეთესი ფილმია, უფრო საინტერესოა. ზოდი Reservoir Dogs-ი ორი აზრი არ არსებობს. უბრალოდ რა კასტია, რა მსახიობი, როგორ შესრულება Inception თუ Seven. Inception. Fincher-ს Seven ძალიან უყვარს, მაგრამ Inception-ი უბრალოდ თავისი Hans Zimmer-ის საუნდტრეკებით თავისას მატებს, ხო? ძალიან ფილმი ჯამში უნდა ავიღოთ, კარგი გადაღების სტილით, საუნდტრეკით, სცენარის, ბევრი რამეა შესაძლებელი. მაგრამ საბოლოოდ და ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც ჩემი აზრი. რა უცნაური. Memento და Reservoir Dogs. Reservoir Dogs ორი აზრი არსებობს. Inception თუ Reservoir Dogs. კარგი შედარება. აი Reservoir Dogs-ი ვინმე კინემატოგრაფიაზე თუ სწავლობს და ვინმე თუ იცის, როგორ უნდა აი სახეობა, როგორ უნდა აი სამსახიობოზე უბრალოდ, როგორ უნდა შეასრულოს სახეობა, როგორ უნდა ითამაშოს და სხვადასხვა ფერების სახეობები როგორ ძალიან მიყვარს, მე თავი დავანებოთ ცოტა იმის შეფასებას, როგორი არის სცენარიც და როგორი არის შესრულებაც და როგორ გითრევს, მაგრამ Inception. ბევრი ვისაუბრე Reservoir Dogs-ს უბრალოდ ძალიან მიყვარს, მაგრამ Inception. კარგი ციგნია და კარგი ფილმიც, მაგრამ Once upon a time Hollywood არის სასიყვარულო წერილი, როგორც თვითონ ტარანტინო ამბობს. Hollywood-ის მიმართ, Los-Angeles-ის მიმართ, ზოგადად ინდუსტრიის მიმართ და ვინც რეალურად აფასებს ხელოვნებას, დაინახავთ. ეს მისო ზოგიერთი ცოტა გაწელი და ზოგიერთი ბრიუსლის გამოს, ბრიუსლის რეპრეზენტაციის გამო რო ფილმი არ მოგწონდეს, ეგეთ რამე არის, ცოტა უცნაურ ხანაში ვცხოვრობთ. ხანდახან ვერ ხვდებით რეჟისორებს რისი გადმოსცემა და რისი თქმა უნდა. Benjamin to Inglourious Basterds კარგი ფილმია, მაგრამ Inglourious Basterds-ი საუკეთესო ისტორიკალ რაღაც საუბრობდი ისტორიულ ფილმებზე, ისტორიულ შოუებზე, პოდკასტზე და განხილვას მაგრამ მე მგონი თუ არ ვწდები. და Inglourious Basterds-ზე აი ყველაზე ტვისტი აი ხო უყვარს ტარანტინოს რო ისტორია შეცვალოს ფილმის გამო. ეს არის ყველაზე ისტორია აი ხა რაც მახსენდება, ყველაზე მაგარი ფილმის ტვისტი რა, ფილმის გადახვევა რეალური ისტორიიდან რაც ძალიან მაგრად აკეთებენ.
შესანიშნავად რეალური ისტორიის ცდილება ფილმის გამო და გამოდის შესანიშნავად შეფის კოცნა. ჩემ ფავორიტი ფილმი ესა. აქვე ვიტყურო ჩემი ტარანტინოს ფავორიტი ფილმი ინგლორიოს ბასტერდსია. მოვედით აქამდე და რაღა დავმალო სპოილერი. გონგერს და ფაი. ანუ გონგერი ძალიან მაგარია ბენ აფლეკი. მიყვარს ბენ აფლეკი სხვაში როგორც მსახიობი და როგორც რეჟისორიც კარგია იარს გირჩევდით. ეხლაც გამოვიდა ბოლო წელს მე social networks minds თანამედროვეა უფრო ჩემი გონებაში დალექილია უფრო საინტერესოდ. პრეს ინსომი კარგი ფილმია. ნამდვილად კარგი ფილმია, უბრალოდ პრესტიჟი როცა გამოვიდა იმდენად და როგორც გამოვიდა სახეობებიც და როგორც მე მიყვება რაღაც მაგია, რეალური მაგია და რას ხერფსაც ბევრ რამის შეიძლება პარალელი გავაროთ და მეტაფორა დაუკავშიროთ, ხო? რაზეც შეიძლება საუბრობთ ეს ფილმი და რა რომც არაფერზე საუბრობთ პირდაპირ უყუროთ ძალიან საინტერესო. Kill Bill თუ Fight Club. Kill Bill ძალიან უყვარს და უმართავენ როგორც სახეობიც. აი რაღაც აღმოსავლური ინფლუენსის ეგონის ქვეშ არის. კარგი ექშენია. ძაი კომიქსების წააგავს თითქოს და ტარანტინო დიდი ფანი არის. ყველაფერი კარგია, არა მხოლოდ კომიქსების, Fight Club 200-ზე არსებობს. შესანიშნავი წიგნი და უფრო მაგარი ფილმი. ხი ძალიან შუათი მომენტი რო წიგზე მაგარი ფილმია ხოლმე. ჯეკი ბრაუნი თუ Kill Bill. Kill Bill-ის მეორე ნაწილიც, ანუ ერთად მოდი ერთად განვიხორო. ამჟამად ჯეკი ბრაუნი დაუფასებელია, მაგრამ Kill Bill. უმა თურმანი ამ დროს იყო მართლაც ზენიტში. ჯანგო თუ ჰოლივუდი. ო. კარგი შედარება, ალბათ ჯანგო. ჯანგო ძალიან მომწონს. კარგი, აი, უბრალოდ გესია, უნდა ტარანტინოს ფილმები ისეთია, რომ შეიძლება ტარანტინო გამოიმარჯოს აქ, იმიტომ რომ ტარანტინოს ფილმები მოგანდომებს, რომ უყურო კიდე. მოგანდომებს, რომ შეგიყვარდეს კინო. და ეგაა ხო ფილმის მოვალეობა, მე მგონი. სულ რაღაც დაძაბულობაში და რაღაც ისეთი ყოფნა არ გინდა. მის მიხედავად, რომ ყველა სახის ფილმი უყურებ ან შოუს, ან ნებისმიერ რამ რაც არ უნდა იყოს, რაც საინტერესოა, რეალურ რამის გადმოსცემს. განსხვავდება ზოგიერთი რეჟისორი, განსხვავდება ზოგიერთი სტუდია, სცენარისტი და ეგ არა. რაღაც დეტალებში, პატარა დეტალებში განსხვავება, როდესაც დიდებაზე ვსაუბრობთ რა. და ხელოვნებაზე ვსაუბრობთ. ინგლისურ ბასტერდსში რა თქმა უნდა. ტარანტინოს ვაქებდა რეალურად უწევს, რომ ტარანტინოს მე მგონი გავიდეს social networks-ი თუ პრესტიჟი. ნუ პრესტიჟი ორი აზრი არ არსებობს. Fight Club. დევიდ ფინჩერის საუკეთესო ფილმი ალბათ ზეგავლენაზე ვისაუბრე და ბოლო წლებში, ბოლო დეკადები რაც გამოდის ფილმები ყველა ზეგავლენა Fight Club-ს ჰქონდა ეს ორი ფილმი ჩემთვის ახლოს დგას. მაგრამ ინგლისურ აი სტილისტებურად ნუ შეიძლება თქვა რომ ტარანტინოს ფილმი არ შეიძლება შეგეშალოს სხვის ფილმში. მაგრამ აი რაღაც უფრო წააგავს ეს ორი ფილმი ერთმანეთს, მაგრამ ინგლისურ ბასტერსი უბრალოდ შედარება არ არსებობს. კარგია, ვიტყოდი რომ ახლოს არის ეს ორი ერთმანეთთან, მაგრამ Fight Club მაინც Fight Club-ის ეგონეზე და ზოგადად ისეთ twist-ი ქონდა რომ ბოლოში დასრულება და ისეთ მესამე აქტი და გამომჟღავნება შესრულებაც არავინ მოელოდა. და ეხლაც კი საუბრობ რამდენი წელიწადის მერე, ხო? ეგა რეალური დაფასება, ხო, ფილმის. Glorious Bastards the Fight Club. ო, ძალიან ცუდი კერა, ძალიან კაია ორივე, მაგრამ უბრალოდ შედარებაა ჩემთვის რთული. მაგრამ ვიტყოდი რომ მიუხედავთ იმისა რომ Glorious Bastards-ი ჩემ ფავორიტია, ვიტყოდი რომ ალბათ Fight Club-ი უკეთესი ფილმია, ხო? კი, უკეთესი ფილმია Fight Club-ი, ორი აზრი არსებობს, უბრალოდ Glorious Bastards-ი თუ რომელიმე ჩავთავდი ამ ორისგან, Glorious Bastards-ს ჩავთავდი ეხლავე. ეს ფავორიტი რომელია და უკეთესი ფილმი უფრო დიდი ზეგავლენის ქონე? უკეთესი იდეით, ნუ არაფერს ჩამოვარდი ინგლისურ ბასტაში, შესრულება ძალიან მაგარი. ნუ ძალიან მეც ვფიქრობ, ძალიან ბევრს ვფიქრობ. შეიძლება ტარანტინოს ფიჩერისა და ნოლანის სტილისტები გავაკეთოთ საცაკე და მათი ფილმები დავახარეს, ხო? ან შევაფასო, ეგ კარგი იდეა, მოდი მაგას გავაკეთებ და უფრო კარგი საუბარი იქნება ესე. ცოტა თითქოს ვაკინებ რეჟისორებს, მაგრამ Fight Club-ი იყოს მოდი. Inception და Fight Club. აქ Inception-ი არ მხოლოდ ჩემი ფავორიტი. ეხლაც აქვს დაფასება, მაგრამ რაღაც დეკადების მერე უფრო და უფრო დაფასდება, რადგან დაინახავენ, რომ ფილმის ინდუსტრია და არა მხოლოდ ფილმის ინდუსტრია ამ ერთმა პროექტმა სამუდამოდ შეცვალა. და აქ ზოგადად ეს სამი რეჟისორი ძალიან დიადია და ყველა ფილმი გამორჩეული იყო. უბრალოდ Inception-ი ვიცოდეთ რა წარმოადგენს, ნუ ჩემთვის მაინც. იმედია მოგეწონათ, სახალისო იყო. მადლობა ნახვამდის.